საქართველოს ნომრები, ხარბატონები და ბატონები. განათლება საქართველოს თავდაცვითი სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ჩვენი მიზანია რა შეიძლება მეტი განათლებული ჯარისკაცი იყოს შეიარაღებული ძალა. ეს მაქვს პატივი ბოლო დასკვნითი ღონისძიება ცოდნის პირეულის. მადლობა მოგიხადოთ მასზე მოგზანებისათვის. ასევე ერთეული ოდესიტყვა მოგახსენოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რატო იმართება წელს პირველად თავდაცვის სამინისტროში ცოდნის მიღება. მოგახსენებათ, როგორც აქამდე აღინიშნა, თავდაცვის სამინისტროსთვის განათლება და ცოდნის მიღება ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. და ამის მიზანი ის არის, ამის ამოსავალი და საფუძვლება ის არის, რომ ჩვენი მისწრაფება შეგვნათ ისეთი მწყება და უფრო ფართოდ ვისაუბროთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც დამსახურებაზე იქნება ორიენტირებული. დედიების სასაფლაოდ იქცა. დაიშალა როგორც ოსმალთა იმპერია, ასე ბოროტად იხუმრა და სულ სხვა მიმართულების საზოგადოებას. პოლიტიკა დასაზღვრა სახელმწიფო და დანარჩენის ხასიათს და არა მხოლოდ ის პოდიუმი გამოცდილება. ეს სპეციალისტების ნაწილს ეს ნამდვილად იმეჩნია, რომ ასეთი ხელმძღვანელების გამართვა ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელი დღით სრულდება ცოდნის კვირეული, რომელიც პირველად გავაკეთეთ წელს სამინისტროში იმისთვის, რომ ხაზი გაგვესვა რა მნიშვნელოვანი როლი აქვს ცოდნას ჩვენ პიროვნულ წარმატებაში და ასევე ჩვენი სახელმწიფოს გამარჯვებასა და წარმატებაში. დღეს წარმოადგენთ კვლევა, რომელსაც აწარმოებს თავდაცვის სამინისტრო და ძალიან აღსანიშნავია და სასიხარულო ის ფაქტი, რომ სამინისტროში მიმდინარეობს კვლევა, სამეცნიერო მუშაობა და სამინისტრო მოწოდებულია, რომ ამ ტიპის საქმიანობას მხარი დაუჭიროს მომავალშიც. ძალიან კარგი რამ, რომ გაკეთდა ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, როგორც არის ცოდნის კვირეული. თავდაცვის სამინისტროს სისტემაში ეს პირველად მოხდა. სოდნა ძალა, სოდნა სიმართლე, სოდნა მომავალია, სოდნა სინათლეა და ასე შემდეგ და გავაგრძელოთ უსასრულომდე ეს ცნება და კარგი არის რომ დღეს მაინც დაინახეს და დღეს მაინც მოხდა ამ ფაქტის ამ მოვლენის თუ ამ ფენომენის პოპულარიზაცია. რა შეეხება უშუალოდ ჩემს მონოგრაფიას, დღევანდელ მონოგრაფიას რუსეთი და თურქეთი ბოლშევიკური იდეალისტური ენიგმა. დღეს შედგა მისი პრეზენტაცია როგორც იქნა. სხვაშორის თითქმის ერთ წელი არის ეს სიმღერა დაბეჭდილი იყო, მაგრამ დღეს სწორედ აი ამ ცოდნის კვირეულის ეგიდით მოხდა ამის პრეზენტაცია და რა თქმა უნდა ეს კარგია. მაჩინე რომ ეს იყო შესანიშნავი ინიციატივა და ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ნებისმიერ ტიპის სტრუქტურაში, როდესაც ცოდნაზე კეთდება აქცენტი და ამას ძალიან დიდი პრიორიტეტი ენიჭება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სტრუქტურის განვითარებისთვის. რა შეეხება ჩვენ დეპარტამენტის საქმიანობას, სამხედრო ფსიქოლოგიაში ეს ხდება საქართველოს პირველად, როდესაც აკადემიურ დონეზე ხდება სამეცნიერო კვლევითი მუშაობა, თან ეს ხორციელდება ლეიდენის უნივერსიტეტთან და ჰოლანდიის თავდაცვის სამინისტროსთან ერთობლივად, რაც განაპირობებს კვლევის საერთაშორისო სტანდარტებს და მიგვაჩნია, რომ ამ კვლევის შედეგების ანალიზის შედეგად ჩვენ დავდებთ კონკრეტულ რეკომენდაციებს, რომლებიც წარადგენა ჩვენი სამხედრო მოსამსახურების ფსიქოლოგიური მდგომარეობის გაჯასაღებას.